ყოველივე მსოფლიოი დაუტევო, რომ აქ მაინც როცა ღვთის სახლში მოხვედით წირვაზე, დატოვეთ ეს მიწიერი ფიქრები, საზრუნავები და ასე შემდეგ. საკმარისზე მეტი გაქვთ ეკლესიის გარეთ და აქ მხოლოდ ზე გაქვთ გულნი და ღმერთს მიეწებენით. აქ მაინც რომ დაიმახსოვროთ ეს ამაღლებული განცდა და როცა გახვალთ და განსაცდელებში ჩავარდებით, მოიგონოთ რომ ამ საზარელი ტალახიანი მიწიერი ცხოვრების გარდა არსებობს ამაღლებული წუთები ღმერთთან სიახლოვისა. ეს უნდა კვებავდეთ, ეს უნდა გასაზრდოებდეთ, ეს უნდა განმგეშებდეთ თქვენ. აი როგორც ცუდი შედარება, მაგრამ მარხებული ამ შემთხვევაში აქლემი კუში ქონს ცხიმს იგროვებს და შიმშილობის დროს ამოცოხნის, აი ესევე თქვენც ეს ნეტარი წუთები უნდა დაიმახსოვროთ და მაპატიეთ ცოტა ვულგარული სიტყვა, მაგრამ გამოიცოხნოთ. ანუ ნუგეში მიიღოთ აქედან. რა არ ქონია წუთე, მე მღვდელი ვარ, მე მქონია რომ საზარელ ფიქრებში ვყოფილვარ.